გარემოს ეკოლოგიურ გაუმჯობესებაზე მსოფლიოში აქტიურად მუშაობენ. საზოგადოება ეძებს გზებს, როგორ გააუმჯობესოს ატმოსფერო და დაუპირისპირდეს მასში მავნე ნივთიერებების ზრდას. სხვადასხვა ქვეყნებში დაწყებულია კამპანია ტრადიციული ენერგომატარებლების, ალტერნატიული, ეკოლოგიურად სუფთა, განახლებადი ენერგორესურსების პოპულარიზაციის შესახებ. თელავი მერების შეთანხმების ხელმოწერის შემდეგ იმ ქალაქთა რიცხვს მიეკუთვნება, რომლებიც გარემოში CO2-ის შემცირებაზე აქტიურად მუშაობენ. ვრცლად ერეკლე ცოცანიძე გიამბობთ. სოფლიო საზოგადოება ატმოსფეროში CO2-ის შემცირებაზე აქტიურად მუშაობს. გარემოს ეკოლოგიური გაუმჯობესება ბევრ ქვეყანას სახელმწიფო პოლიტიკის რანგში ჰყავს აყვანილი. 2008 წელს ევროკავშირის კლიმატისა და ენერგოპაკეტის მიღების შემდეგ ევროკომისიის ინიციატივით მერების შეთანხმება შეიქმნა, რათა წაეხალისებინა და დახმარება გაეწია ადგილობრივი ხელისუფლებებისთვის ენერგეტიკის მდგრადი პოლიტიკის განხორციელებაში, რადგან ქალაქებზე ენერგიის მოხმარების და CO2-ის ემისიის 80% მოდის. 2013 წელს მერების შეთანხმებას თელავით შეუერთა და გარკვეული ვალდებულებები აიღო. რაც შეეხება ენერგოეფექტურობა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ამის პარალელში ჩვენ მოვახდინეთ და მოვაწერეთ ხელი მერების შეთანხმებას. ერთ-ერთი საპილოტო პროექტები იყო, რა თქმა უნდა, ეს პირველი სკოლის თემა და კავკასიონის ქუჩის გარეგანათების რეაბილიტაცია. ჩვენ გავაგრძელებთ ამ კამპანიის ფარგლებშიც სხვადასხვა კუთხით მინდა მიმართულებით მუშაობას. ჩვენ ვაპირებთ, ვფიქრობთ, გვაქვს ურთიერთობა სხვადასხვა ფონდებთან, რათა კამპანიის ფარგლებშიც შევძლოთ ტყის სანიტარული გასუფთავებას და იქ ნაყარი ტოტების ხარჯზე ჩვენ ვიღოთ საწვავი მასალა, რომელთაც როგორც ალტერნატიული საწვავის უზრუნველყოფთ სხვადასხვა პირველად ჩვენ გადასებულებებს და გავაკეთებთ პოპულარიზაციას, იქნებ დაინტერესდეს შემდგომში კერძო სექტორის და მათ აწარმოონ საწვავის ეს ტიპი. განახლებადი ენერგეტიკისა და ენერგოეფექტურობის ახალი პროექტის ფარგლებში თელავში საპილოტოდ ორი პროექტი განხორციელდა. თელავის პირველ საჯარო სკოლაში 200-ზე მეტი ძველი ტიპის ვარვარა ნათურა LED ნათურებით შეიცვალა და სკოლის დიზელის საწვავიდან ბუნებრივ აირზე გადაყვანა მოხდა, რაც სკოლის დირექტორის მაია ოთარაშვილის თქმით ბიუჯეტს მნიშვნელოვნად დაზოგავს. სკოლის სხვენი შეიფოთა მთლიანად მინისებური საფარით და გაკეთდა ნათურების გამოცვლა. მთელი სკოლის შენობაში ყველა ნათურა გამოიცვალა და გაკეთდა ეკონომიური ნათურები. ეს ნათურები ძვირიღერს, არის ეკოლოგიურად სუფთა, წვავს ცოტა ენერგიას და აქვს დრო, რამდენხანს უნდა იმუშაოს ამ ნათურამ. როგორც ჩვეულებრივი ნათურა შეიძლება ვიყიდოთ და 2-3 დღეში გადაიწვას ან 2 კვირაში, ამას აქვს გარანტია, რომ 2-3 წელი არ გადაიწვება და იქნება ჩვეულებრივი ათებული. ასევე მოხდა კავკასიონის ქუჩის ძველი ლამპიონების ახალი ეკონომი ნათურების შეცვლა, თუმცა მერების შეთანხმების თანახმად თელავს კიდევ მოუწევს დამატებითი. ჩვენ აწარმოებთ მოლაპარაკებებს ისევე, როგორც ფონდებთან, ჩვენ გვინდა რომ ეს გავაკეთოთ ისე, რომ მაქსიმალურად თავიდან ავიცილოთ ბიუჯეტის ხარჯვა. მოხდეს ამოცვლა, რომელიმე კერძო ინვესტორის მიერ ჩვენ ვიხადოთ, რამდენიმე წლის განმავლობაში ავიღოთ ვალდებულება იგივე ოდ მოცულობა თანხის ვიხადოთ ყოველთვიურად და ყოველწლიურად, რასაც ვიხდით ახლა, მაგრამ იმ ეკონომიის ხარჯზე, მოგეხსენებათ, ეს ნათურები არის ეკონომიური კიდეც, იმ ეკონომიის ხარჯზე ის ადამიანი შეგვისრულებს დაუშვათ რამდენიმე წლის განმავლობაში იმ სამუშაოს. პარალელურად სხვადასხვა ორგანიზაციებმა საზოგადოებაში ალტერნატიული ენერგიის გამოყენების პოპულარიზაციაზე მუშაობა დაიწყეს. როგორც მწვანეთა მოძრაობის ადგილობრივი წარმომადგენელი ნუგზარ გაბუნია, ერთ კვადრატულ კილომეტრში მოხმარების პერსპექტივას დადებითად ხვდება. დედამიწაზე ერთ კვადრატულ კილომეტრში იმ ხელა მზის ენერგია მოდის, რომ მთელი მსოფლიო ვერ გამოიმუშავებს ამ ხელა ენერგიას. წარმოიდგინეთ თქვენ ერთ კვადრატულ კილომეტრში. ამ დროს რატო არ უნდა ვითვისებდეთ ამას, მზის ენერგიას? ეს გლობალური დათბობა, სულ ყველაფერი რო გამოწვეულია ამ CO2 ატმოსფეროს გამდიდრებით, ეგ ყველასთვის უკვე ცნობილია. ჯერ რაღაც მოწინააღმდეგე ან ეჭვი რო ვინმე სეპარებოდეს, მას ესი კასი არ შეგხვედრია. ექსპერტები სულ უფრო და უფრო ხშირად საუბრობენ ატმოსფეროში CO2-ის შემცირების აუცილებლობაზე. საზოგადოება კი ფეხს ნელ-ნელა უწყობს მსოფლიო გამოწვევას.